პროფესიული კავშირის გაერთიანების ინფორმაციით მთელ რიგ ქართულ კომპანიებში ადგილობრივ უცხოური სამუშაო ძალა ანაცვლებს, ამ მიზეზით კი ქვეყანაში შრომითი მიგრანტების რაოდენობა გაიზარდა. 2023 წელს მიღებული ნორმებით თუ ადგილობრივ ბიზნეს ოპერატორი უცხოელ სასაქმებს, მას შესაბამის პორტალზე რეგისტრაცია ევალება, მისი შეუსრულებლობა კი 1000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, დღეს პროფკავშირებში აცხადებენ, რომ ჯარიმის მოცულობა უნდა გაიზარდოს. შესაბამისი საკანონმდებლო წინადადებით საინიციატივო ჯგუფმა პარლამენტს უკვე მიმართა, კერძოდ წინადადების თანახმად, საქართველოში დამსაქმებლის მიერ იმ იმიგრანტის დასაქმება, რომელსაც კანონით გათვალისწინებული დასაქმების უფლება არ აქვს, გამოიწვევს დამსაქმებლის დაჯარიმებას 10,000 ლარის ოდენობით, იგივე ქმედება ჩადენილი განმეორების შემთხვევაში კი ჯარიმის მოცულობა 20,000 ლარამდე გაზრდის. საკანონმდებლო წინადადების ავტორების განმარტებით, სრულების მიზანი წესების დარღვევით დასაქმების ფაქტზე დამსაქმებლების პასუხისმგებლობის მკაფიოდ განსაზღვრა. ცნობების დამტკიცების შემთხვევაში მოლოდინია, რომ შემცირდება არალეგალურად დასაქმება, წახალისდება ლეგალური შრომითი უფლებები, ამასთან იმიგრანტთა შრომითი უფლებები უფრო მეტად იქნება დაცული. რა ვიცით დღეს უცხოელების დასაქმებების ფაქტებზე, ამ თემაზე სასაუბროდ გადაცემაში რაისა ლიპარტელიანი პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე გვერდდება. დილამშვიდობისა რაისა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში თქვენ საუბრობდით კომპანიებში მასიურად თანამშრომლების დასაქმებაზე, უცხოელი მოქალაქეების დასაქმებაზე. თუ არსებობს რაიმე ინფორმაცია, სტატისტიკა, რამდენი ადამიანია და ძირითადად რა ტიპის ობიექტებში საქმდებიან? მოგესალმებით, პირველ რიგში ასევე მადლობა მინდა გადაგიხადოთ თემით დაინტერესებისთვის. რაც შეეხება სტატისტიკას, უნდა ვთქვათ, რომ ხელმისაწვდომი სტატისტიკა საჯაროდ განთავსებული იმისა, თუ რამდენი ადამიანი უცხოელი მუშახელი მუშაობს საქართველოში არ არსებობს. რაც შეეხება ჩვენ საკანონმდებლო ჩარჩოს, უნდა ვთქვათ, რომ კანონი შრომითი მიგრაციის შესახებ წლების მანძილზე არ ქონდა ჩვენ და 2015 წელს მისი მიღება სწორედ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ვალდებულებებმა განაპირობა, თუმცა იმიტომ რომ კანონი იყო სუსტი, შინაარსობრივად ბევრ საკითხს არ აწესრიგებდა და არც აღსრულების მექანიზმი არ ქონდა მას, რასაც ჩვენ თავის დროზე ვაპროტესტებდით, 2023 წელს უკვე დღის წესრიგში დადგა მისი გადახედვის საკითხი, რაც გულისხმობს იმას, რომ ძალიან ბევრი საკითხი მოწესრიგდა, მათ შორის შუამავალი კომპანიების საქმიანობა და ხელშეკრულებების, შრომით ხელშეკრულებების საკითხი და აღსრულება უკვე ამ ეტაპიდან დაევალა შრომის ინსპექციის სამსახურს. თუმცა უნდა ითქვას, რომ როდესაც საუბარია სანქციებზე, არა მხოლოდ იმ ნაწილში, რომელიც გულისხმობს უცხოელი მუშახელის დასაქმებას და რეგისტრაციაზე უარის თქმას კომპანიების მიერ, არამედ ზოგადად ამ კანონთან დაკავშირებით სანქციების სიმცირეზე ჩვენ თავის დროზე გვქონდა აქცენტი, ის გაიზარდა კანონპროექტის ეტაპზე, მაგრამ დღესაც ის არ არის იმგვარი ოდენობის, რომ მას ჰქონდა შემაკავებელი ეფექტი. მაგალითად, ისეთ შემთხვევებშიც კი თუ კომპანია ასობით მუშახელს არ არეგისტრირებს შესაბამის პორტალზე, მხოლოდ 1000 ლარიანი ჯარიმაა განსაზღვრული და განმეორებითობის შემთხვევაში 2000 ლარი, რაც რა თქმა უნდა დაბალია. თუმცა ჩვენ პრობლემა არ გვაქვს მხოლოდ იმ მიმართულებით, რომ რეგისტრაცია არ ხდება სამუშაო ძალის, არამედ ზოგადად ბევრ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის რომელზეც ეხება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დასაქმებას შუამავალი კომპანიების მიერ, აქაც ძალიან ბევრი საკითხია მოსაწესრიგებელი და ჩვენ ვხედავთ, რომ პრაქტიკაში ჩვენ თვითონაც გვაქვს არაერთი შრომითი დავა, რითაც დავთ სასამართლოში სწორედ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უფლებების დაუცველობაზე მიგრაციის პროცესში. ჩვენთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ კანონმდებელმა უნდა უზრუნველყოს როგორც ქვეყანაში სამუშაო ძალის უფლებების დაცვა, არ აქვს მნიშვნელობა ეს ქართული მუშახელი იქნება თუ უცხოელი, ასევე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დაცვა საზღვარგარეთ, ეს არის სახელმწიფოს კონსტიტუციური ვალდებულება. პრაქტიკებს რაც შეეხება, მე ვერ გეტყვით ეს რამდენად მასობრივია, მაგრამ რეალურად ეს თვალსაჩინოა, თუნდაც ყოველდღიურად ნებისმიერი მოქალაქისთვის, რომ საქართველოს ბოლო წლებში უკვე იცვალა ის, რომ დღეისათვის უკვე საქართველოს არის დანიშნულების ქვეყანა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხოელი მუშახელი მუშაობს საქართველოში, ზოგი ლეგალურად, ზოგი არალეგალურად, მათი ოდენობა მზარდია და ბევრ დაწესებულებაში, კომპანიებში, საწარმოებში დგას ეს დღის წესრიგში, რომ ქართველი მუშახელის მათი დასაქმების ნაცვლად ხდება ჩანაცვლება. ამაში განსაკუთრებული პრობლემას ვერ ვხედავთ იმ შემთხვევაში, თუ ეს მოხდება კანონიერად და ისე როგორც ეს ძალიან ბევრ ქვეყანაში ხდება, როდესაც უცხოელი მუშახელი საქმდება იმ შემთხვევაში, ძირითადად თუ ადგილობრივი მუშახელი
ვერ აკმაყოფილებს კომპეტენციით, კვალიფიკაციით იმ მოთხოვნებს, რომელიც არის დადგენილი და საჭირო ამა თუ იმ სამუშაო ადგილებზე. ჩვენ შემთხვევაში რა არის მაგალითები რა ისა? ეს ასე არ არის. სინამდვილეში პირიქით ხდება რეალურად მასობრივად ხდება მუშახელის ჩანაცვლება ისეთ შემთხვევებშიც კი, როდესაც ეგივე სამუშაო თავისუფლად შეუძლიათ გაწიონ ასევე საქართველოში მცხოვრებმა ადამიანებმა. განსაზღვრელი ფაქტორი სავარაუდოდ არის უფრო დაბალი ხელფასის მოცულობა. CIAP, ესეც უნდა ვთქვათ, რომ შრომითი მიგრანტების უფლებები საქართველოში ხშირად ირღვევა მათ შორის ლეგალურად დასაქმებულების სწორედ ამ მიზეზით, რომ მაშინ, როდესაც ისინი გადაწყვეტენ, რომ გააპროტესტონ შრომითი უფლებების მდგომარეობა საწარმოში, ქართულ მუშახელთან ერთად ძალიან ხშირად ხდება მათი შანტაჟი, რომ შეწყდება მათთან შრომითი ხელშეკრულებები, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ პორტალზე დამსაქმებელს ეს ვალდებულებაც აქვს, რომ თუ ათავისუფლებს ადამიანს დაარეგისტრიროს შესაბამის პორტალზე, ასეთ შემთხვევაში მათ შრომითი ბინადრობის ნებართვის საკითხი უდგება დღის წესრიგში. შესაბამისად, ეს ადამიანები რეალურად უმეტეს შემთხვევაში მოწყვლადები არიან. იქიდან გამომდინარე, რომ ის მუქ არა, რომ მათ ვეღარ შეძლებენ ისინი მუშაობა საქართველოში ლეგალურად და შესაბამისად ვერ ცხოვრებას, ეს განაპირობებს იმას, რომ ხშირად ისინი ვერ აპროტესტებენ მათ შორის ძალიან სულ მიუღებელ შრომით პირობებს, რომელსაც ადგილი აქვს იმ დაწესებულებებში, რომელშიც ისინი მუშაობენ. აღრიცხვიანობასთან დაკავშირებით დღეის მდგომარეობით, იმიტომ რომ კანონი არ არის მკაცრი, ალბათ ის, რომ კომპანიები არ არეგისტრირებენ მუშახელს, ძირითადად განპირობებულია კანონის არ ცოდნით, თუ სახელმწიფო არ გვაქვს საგადასახადო ვალდებულებების თავის არიდება. ესეც შეიძლება იყოს ფაქტორი, რატომაც ნებისმიერ სახელმწიფოს უნდა ქონდეს ინტერესი, რომ უფრო მკაცრად გააკონტროლოს, რამდენად დამსაქმებლები ასრულებენ ამ ვალდებულებას. ზოგადად არ მგონია, რომ მხოლოდ სანქციები მოაგვარებს პრობლემას, საკითხის მიდგომა სჭირდება კომპლექსურად, უკვე არსებული პრაქტიკების შესწავლა, იმისა თუ როგორ განვითარდა შემდგომ საწარმო ურთიერთობები მიგრანტებთან, მათ შემდეგ რაც ეს კანონი ამოქმედდა და მხოლოდ სანქციები ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი საშუალება, მაგრამ არასაკმარისი საშუალება იმისთვის, რომ ადამიანების უფლებები ქვეყანაში თუ ქვეყნის მიღმა იყოს დაცული. იმიტომ რომ ეხლა თქვენი სიუჟეტის თემა ეს არის ძირითადად თქვათ რეგისტრაციის პირობები, აქაური შრომითი მიგრანტების უფლებები, მაგრამ ასევე უდიდეს გამოწვევას წარმოადგენს ქართველების საქართველოდან წასული მიგრანტების შრომითი უფლებები უკვე საზღვარგარეთ. და გვახსოვს ამის შემთხვევებიც თუ არ მიშლება გერმანიაში. დღესაც ჩვენ გვაქვს მიმდინარე დავები ამასთან დაკავშირებით, მათ შორის გერმანიაში დასაქმებასთან დაკავშირებით, სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში და ეს არის ის საკითხი, რომელიც მოითხოვს კომპლექსურ მუშაობას, ორმხრივი თანამშრომლობის განვითარებას. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ხშირად აამაყობს ეკონომიკური წინსვლით რაღაც გაუმჯობესებული საშუალო ხელფასის მაჩვენებლით, ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკაში ეს დასაქმებულებზე არ აისახება, რაც განაპირობებს იმას, რომ ისინი ეძებენ შემდეგ გამოსავალს ქვეყნის საზღვრებს მიღმა, მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში სამწუხაროდ ეს არ არის ხოლმე გამოსავალი. და მეორეს მხრივ, პირიქით საქართველოში გამოდის, რომ ბიზნესი ფაქტიურად საკმაოდ მარტივად ანაცვლებს ქართულ მუშახელს უცხოელებით, უფრო ცუდი სამუშაო პირობებით და რეალურად შესაბამისად ვიღებთ იმ დისბალანს უფლებებში, რომელიც დღეს გვაქვს ქვეყანაში. ამიტომ მე არ მიუდგებოდი მხოლოდ სანქციების კუთხით ამ საკითხს და უფრო კომპლექსურად შევხედავდი ზოგადად შრომითი მიგრაციის საკითხებს. რა შეიძლება იყოს კიდევ გაკეთებული, რა ტიპის გადაწყვეტებია საჭირო, საუბრობთ რომ მხოლოდ სანქციები და ჯარიმა არ არის გამოსავალი, რა მიმართულებით უნდა დარეგულირდეს საკითხები? მაგალითად რეგულაცია, რომელიც ძალიან ბევრი ქვეყნის კანონმდებლობაში არსებობს, მათ შორის ევროპის ქვეყნებში ის, რომ პირველ რიგში უნდა დასაქმდეს ადგილობრივი მუშახელი და იმ შემთხვევაში მხოლოდ თუ ვერ მოხდა მოძიება ამ სამუშაო პოზიციებზე კვალიფიციური მუშახელის მხოლოდ შემდგომ მიენიჭოს უპირატესობა უცხოელ მუშახელს. ასევე, როცა ვსაუბრობთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დაცულობაზე ქვეყნის საზღვრებს მიღმა, აქ გარდა იმისა, რომ შიდა რეგულაციები უნდა გქონდეს გამართული, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყნებთან ორმხრივი თანამშრომლობები. ჩვენ რეალურად ჩვენი რესურსით პროფკავშირებმა, როცა შევძელით ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უფლებების დაცვა საზღვარგარეთ, ამაში უპირატესად და პირველ რიგში დაგვეხმარა სწორედ ჩვენი საერთაშორისო კავშირები და ამ ქვეყნის შესაბამის სტრუქტურებთან ურთიერთობა და იქაური მექანიზმების გამოყენება, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყნის შიდა მექანიზმები იყო აბსოლუტურად არაეფექტური. ყველა ის შემთხვევა, რომელზეც თქვენ გსმენიათ თუ არ გსმენიათ, მერწმუნეთ, ყოველთვის იყო მცდელობა იმისა, რომ
ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უფლებები დაგვეცვა შვიდა მექანიზმების გამოყენებით, მათ შორის ჩვენი საელჩოების გამოყენებით, რომელიც ფაქტია, რომ არაეფექტურია მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების შრომით უფლებებს ეხება საქმე და შესაბამისად ერთია, რომ შვიდა მექანიზმები გავმართოთ, არსებული მექანიზმები გავხადოთ უფრო ეფექტური და აღსრულებაზე მეტად ორიენტირებული და ასევე განვავითაროთ ორმხრივი ურთიერთობები, მათ შორის შრომითი მიგრაციის საკითხებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც უმეტესწილად არიან კონცენტრირებული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები და ეს ქვეყნები ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არსებობს. არ არსებობს შრომითი მიგრაციის საკითხების გადაწყვეტა მხოლოდ ერთი ქვეყნის ფარგლებში. ორმხრივი თანამშრომლობები, შესაბამისი შეთანხმებები არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ადამიანების უფლებები როგორც ქვეყნის შიგნით იყოს დაცული, ასევე ქვეყნის გარეთ. ჩვენ არ ვამბობთ, რომ თქვათ უცხოელი არ უნდა დასაქმდეს, ან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს არ უნდა ქონდეს საშუალება, რომ წავიდეს ქვეყნის საზღვრებს მიღმა და იქ იძიოს თქვათ თავისი უკეთესი პირობები. რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის იქნება დღის წესრიგში ნებისმიერ ქვეყნის შემთხვევაში, არათუ ჩვენაირი ქვეყნის შემთხვევაში, სადაც რეალურად ადამიანები გაურბიან უკიდურეს სოციალურ სიდუხჭირეს, სიღარიბეს, უმუშევრობას და უფრო მეტიც დასაქმებაც კი არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ თუ შევხედავთ ჩვენ ამ ადამიანების შრომით პირობებს განსაკუთრებით ყველაზე მნიშვნელოვანი არსებული სოციალური ფონდიდან გამომდინარე არის ხელფასები, ჩვენ ვნახავთ, რომ დასაქმებულთა უმეტესი ნაწილი იმ საშუალო ხელფასაც ვერ იღებს და მის ნახევარსაც კი, რომელსაც ყოველ თვეში გვიცხადებს ჩვენ ოფიციალური სტატისტიკის სტრუქტურა, ხო? გულისხმობ სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს. აქედან გამომდინარე, თუ კი არსებობს ესეთი ინიციატივები, აუცილებელია, რომ იყოს შესაბამისი ორგანიზაციების ჩართულობა უზრუნველყოფილი ჩვენ კანონის თანახმად. როდესაც ესეთ საკითხებს აწესრიგებს და იხილავს საქართველოს პარლამენტი იქნება თუ სხვა გადაწყვეტილების მიმღები, სავალდებულოა კანონით და საერთაშორისო კონვენციებით, რომ პროფესიული კავშირები, ბიზნესი ამ კონსულტაციებში იყოს ჩართული. იმისთვის, რომ შემდეგ ჩვენ არ მივიღოთ ისეთი ხარვეზული კანონმდებლობა, რომელიც დღემდე გვაქვს და მუდმივად დღის წესრიგში არ დგებოდეს კანონმდებლობის გადახედვის საკითხი და თან ისეთი რეგულაციები შემოდიოდეს, რომელიც არის არაახსრულებადი, იმიტომ რომ აცდენილია საქართველოს რეალობას და იმ საჭიროებებს, რომელიც საზოგადოებას უდგას და ამ შემთხვევაში დასაქმებულებს დღის წესრიგში. აქედან გამომდინარე ამ საკითხებს ჭირდება ფართო კონსულტაციები, არა მხოლოდ სოციალური პარტნიორების, არამედ შესაბამისი ექსპერტების ჩართულობა და სანქციების გაზრდა. არც ამ შემთხვევაში და არც ზოგადად ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით არ არის საკმარისი. რაისა, მოკლედ ბოლოსკენ მინდა გკითხო, თქვენ ასევე საუბრობდით ადგილობრივ დასაქმებულებზე, ადგილობრივ კადრებზე, რომელსაც ჯარიმებს აკისრებენ, გაუგონარ ჯარიმებს, რომლის გამოც ისინი ხელფასის დიდ ნაწილს ვერ იღებენ. ამ ნაწილში რა ინფორმაცია გაქვთ და რა ტიპის კომპანიებს ეხებათ ეს ჯარიმების დაკისრება თანამშრომლებისთვის და იცვლება თუ არა რაიმე წლიდან წლამდე ძალიან მოკლედ რო შევაჯამოთ ეს თემაც. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ყბადაღებული თემა წლების მანძილზე და არაერთმა შესაბამისმა სტრუქტურამ იქნება შრომის ინსპექცია თუ სასამართლო გადაწყვეტილებებით დაადგინა, რომ ეს არის არასწორი პრაქტიკა, კანონშეუსაბამო, მაინც გრძელდება ეს პრაქტიკები, მათ შორის დავასახელებდი რითეილ სექტორს, მომსახურების სფეროს, ასევე მაგალითად თუ ადევნებდით თვალყურს რუსთავის ერთ-ერთ დაწესებულ კომპანიაში პროტესტი იყო შრომითი პირობების გამო და ძირითადი ინსპირაცია მისი ერთ-ერთი იყო ის, რომ ამ ადამიანებმა უცებ ხელფასის ჩარიცხვის დღეს აღმოაჩინეთ, რომ ხელფასები დააკლეს. რის გამო რა გარემოებებს უკავშირდებოდა ამ ხელფასის დანაკლისი, მათთვის არავის არ აუხსნია, რაც რა თქმა უნდა არის კანონსაწინააღმდეგო და ეს პრაქტიკები დღემდე ასე გრძელდება. ზოგადად უნდა იცოდეს ყველა ადამიანმა დასაქმებულმა, რომ ხელფასიდან თანხების ჩამოკლება ისე რომ ისინი არ არიან ამის თავაზე ინფორმირებული, შესაბამისი განხილვა ამას არ მოყოლია, არის ძირითად შემთხვევებში უკანონო. მით უმეტეს ეს კოლექტიური პასუხისმგებლობის პრინციპი, რაც უკავშირდება ხოლმე უმეტეს შემთხვევაში მაგალითად მომსახურების სფერო იქნება თუ რითეილი ბიზნესი, იმას რომ მაგალითად ერთ-ერთ მაღაზია შეიძლება აღმოაჩენს თვის ბოლოს დანაკლისი და შემდეგ ამისი მარტივი გამოსავალი კომპანიის მხრიდან არის ხოლმე ის, რომ პროპორციულად გაყოს ეს ჯარიმები მომუშავე ადამიანებს და ისევ მათ დააკისროს. სინამდვილეში ნებისმიერი ზიანის შემთხვევაში, რომელიც ადგება ბიზნესს ამ შემთხვევაში, ხო, კომპანიას უნდა შეისწავლოს და ადგინოს ჯერ ზიანის მოცულობა, შემდეგ მიზეზშედეგობრივი კავშირი ვისი ბრალეულობით იყო გამოწვეული და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება შემდგომ რაღაც ზიანის ანაზღაურებაზე ვისაუბროთ, ისიც მხოლოდ სასამართლოს გზით. მადლობა. მოხდეს შიდა გადაწყვეტის საშუალებით. რაისა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რაისა ლიპარტელიანი პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილე გვერდდებოდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში.